ჟურნალისტების ბოლო დროს გახშირებული შეურაცხყოფისა და ზეწოლის ფაქტების გამო ოთხი საინფორმაციო ცენტრი ქვეყნის პირველ პირს მიმართავს. მედიის წარმომადგენლები მიხეილ სააკაშვილისგან ფაქტების გამოძიების პირად კონტროლზე აყვანას ითხოვენ. რამდენიმე სააგენტოს ვებ გვერდზე ერთდროულად გამოქვეყნებული ღია წერილი დღეს პრესაშიც დაიბეჭდა. სამართლებრივად პროკურატურაც უნდა ახდენდეს ამაზ რეაგირებას, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ რეაგირება არ ხდება. ამიტომაც ფაქტობრივი მდგომარეობიდან გამომდინარე, ერთადერთი პირი, ვისაც ამ ფაქტებზე რეაგირება შეუძლია, არის საქართველოს პრეზიდენტი, ამიტომაც გახდა სააკაშვილი ჩვენი მიმართვის ადრესატი. რეპორტიორები ამბობენ, რომ პრეზიდენტისა და მთავრობის წევრების რეგიონებში ვიზიტების პროპორციულად ხშირდება ჟურნალისტების დაკავების, აპარატურის წართმევისა და ოფისებში შეჭრის ფაქტები. ბოლო შემთხვევა გორში პოლიციის აღლუმის დროს მოხდა. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრს გადაღება პრეზიდენტის დაცვის წევრმა აუკრძალა. საბაძიძიკაშვილი მიხეილ სააკაშვილის პირად პასუხისგებლობაზე საუბრობს. იმის გამო, რომ მათ არ თქვა, რომ ეს სისტემური ხასიათის არ არის და ქვედა დონეზე რაღაცა ქვედა ჩინოვნიკების ან რაღაც სტატუსო მოხელეების გახდება ეს ყველაფერი, ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ თვითონაც ჩაერთოს ამ სისტემის ამ პროცესში და თვითონაც აიღოს პასუხისგებლობა თითოეული ასეთი ქმედებაზე. კიდევ ერთი ინციდენტი პრეზიდენტის ფოჩში ვიზიტს უკავშირდება. 3 მაისს მოსახლეობასთან შეხვედრის დროს პრეზიდენტის დაცვის წევრმა ჟურნალისტ იზა სალაყაიას აპარატურა წაართვეს. მოგვიანებით დაუბრუნეს, თუმცა დაბრუნებულ ნივთებს შორის აღარ იყო ვიდეოკამერის მეხსიერების ბარათი. მე ვითხოვ დაკითხოს იმ ადამიანებს, იქ იყო უამრავი ადამიანი შეესწრო ამ ფაქტს და აი ეს 6 ჯანღონით სავსე ადამიანს, ნუ ორს ეჭირა და ნუ დანარჩენები რაღაცეებს ართმევდნენ. ჟურნალისტი ზვიათქორიძე ფიქრობს, რომ ხელისუფლებაც და ოპოზიციაც საპარლამენტო არჩევნებამდე სიტუაციის მაქსიმალურად განსამოხდავად თამაშის ერთიან შეთანხმებულ პრინციპებზე უნდა შეჯერდეს. მათ შორის ერთ-ერთი უმთავრესი ჟურნალისტების ხელშეუხებლობა უნდა იყოს. ეს არის სწორედაც უპირველეს ყოვლისა მართველი გუნდის ინტერესებში, რომ მან მედიაზე ყველა დაშვებული თუ დაუშვებელი მექანიზმებით გამოიყენოს ზემოქმედების ბერკეტი. პრეზიდენტის სახელზე გამოქვეყნებული ღია წერილის ავტორები კონკრეტულ დარღვევებსა და პროფესიული საქმიანობის დამაბრკოლებელ გარემოებებს ხვალ დიპლომატიურ კორპუსთან განიხილავენ.